სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ჩვენთან არსებენ ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო, ძმანო და დანო გილოცავთ ყველას დღევანდელ დღესასწაულს, ხსენებას მოციქულთა სოფქალწული ნინოს შემოგზავნებისა საქართველოში. მის ცხოვრებაში ჩვენ ვკითხულობთ, რომ წმინდა ნინო იყო ქრისტიანი მშობლების საბოლოვლისა და სოსანას ქალიშვილი და იყო დელთავრის იერუსალიმელი მთავარეპისკოპოსის დიშვილი და იზრდებოდა ქრისტიანულ გარემოში და როდესაც მისი მშობლები განეშორენ წუთისოფლს და აირჩიეს უფრო კაცრი ქრისტიანული სამოღვაწეო ცხოვრების წესი, უდაბნოში გავიდა ზაბულონი, ხოლო სოსანა შეუერთდა მაშინ არ იყო ასე ჩამოყალიბებული მონაზონთა დასი, უფრო იწყებოდა ეს პროცესი, მაგრამ პირველი საუკუნეებიდან იყვნენ ქალები, ჯერ კიდევ მოციქულთა დროიდან, რომლებიც ღვთის გულისათვის ეს ძველ აღთქმაშიც იყო დედაკაცთა ამგვარი მოქმედება, განეშორებოდნენ ისინი წუთისოფელს, ცხოვრობდნენ სოლომონის ტაძართან და ემსახურებოდნენ იქ ტაძარს, ემსახურებოდნენ გლახაკებს, დავდომილებსა და პატაკებს. და აი ქრისტიანობაში უკვე ეს წესი გახდა საყოველთაო, რამე თუ დიაკონისები პირველ ეკლესიაში ემსახურებოდნენ გლახაკებს, დავდომილებს, ისინი ირჩევდნენ უბიწო ცხოვრების წესს, ანუ არ ქორწილდებოდნენ და ხშირად აი ასეთი მცირე ჯგუფები ყალიბდებოდა, რომლებიც ქალაქებში ცხოვრობდნენ და უკვე უდაბნოში გასულ კრებულს ეწოდა მეოთხე საუკუნის პირველივე პერიოდში უკვე ეწოდა მონაზონთა დასი და დაიწყო ჩამოყალიბება წესმა სამონაზნო ცხოვრებისა. და წმინდა ნინო ბავშვობიდანვე იზრდებოდა აი ამგვარ ქალთა ჯგუფთან. ჯერ მისი მშობლები, მერე უკვე მისმა ბიძამ ის მიაბარა ნიაფორას, დედაკაცს, რომელიც იერუსალიმში ცხოვრობდა, როგორც მოგახსენეთ იმ ცხოვრების წესი და უკვე შემდგომაც მან გააგრძელა თავისი ცხოვრების წესი კრებულთან დედებისა, რომლებიც ცხოვრობდნენ ჯერ რომში, ხოლო შემდგომ ღვთის სიტყვის საკადაგებლად ისინი გამოემართენ კავკასიისაკენ. და ეს კრებული, როგორც ამას წმინდა ნინოს ცხოვრება ბრძანებს, საკმაოდ დიდარი და კეთილშობილი ქალების რიცხვისაგან შედგებოდა. ესენი არ იყვნენ უბრალო რაღაც ადამიანები, არამედ იყვნენ კეთილშობილი წარმოშობის, მათ ჰქონდათ სიმდიდრე ცხოვრებაც, მაგრამ ყოველივე დაუტევეს ეს იმისათვის, რომ ქრისტესთან
ახლოს ყოფნა ებრძოდა. და გამოემართნენ ისინი საქართველოსკენ და სომხეთისაკენ და გაიანენ იფსიმე ეს დედები, რომლებიც შევიდნენ სომხეთში წმინდა ნინოსთან ერთად, მათ მიიღეს მოწამეობრივი სიკვდილი და წმინდა ნინო კი გადაურჩა ამას და მოწამეობრივ აღსასრულს გადაურჩა და საქართველოში შემოვიდა ის. და ის ძალიან ახალგაზრდა, სულ 16-17 წლის ქალწული და იმ ღამეს, რომელიც მან საქართველოში გაათენა, მას ჰქონდა გამოცხადება, რომელშიც უფალმა მისცა მას დავალება, მისცა წმინდა წერილი და უთხრა, რომ მას უნდა ეკადაგა ქართველთა შორის. და ნიშნად იმისა, რომ ის ღვთის ძალით და წმინდა ჯვრის ძალით ძლევდა ბოროტის მანქანებას, ძლევდა საქართველოში იმ დროისათვის გამეფებულ კერპთაყვანისმცემლობის ბოროტებას, მან ვაზის ჯვარი მისცა ეს ხილვაშიც და როდესაც გაეღვიძა წმინდა ნინოს ეს ვაზის ჯვარი იყო მის გვერდით. და აი ამგვარად ეს ახალგაზრდა ქალწული მოდის მისთვის უცხო ქვეყანაში, უცხო ხალხთან, ის მოემართება ფარავნის ტბიდან და გამოივლის ქართლსაც, ურბნის, როგორც დანას მისი ცხოვრება, აქაც გაჩერდა წმინდა ნინო, ებრაელთა თემთან მივიდა, ებრაულმა თემმა იმ დროისათვის საქართველოში ქრისტეს შესახებ უკვე იცოდა. ეს მომდინარეობდა ჯერ კიდე კვართის ამბავიდან, რომელიც ჩამოასვენეს მცხეთაში და გარდა ამისა ქრისტიანული მცირე თემები ანდრია მოციქულის ქადაგების შემდგომ მიყვნენ საქართველოში, მაგრამ კერპთაყვანისმცემლობა საკმაოდ ძლავრად იყო იმ დროს გამეფებული ჩვენ საზოგადოებაში და კერპთაყვანისმცემლობამ ქრისტიანობას არათუ დევნიდა, არამედ ის ლამუნდა მის აღმოფხვრას, მით უმეტეს ეს სულ ახლო პერიოდი არის, როდესაც ჯერ კიდევ არ არის მინელებული ის ტკივილი და მწუხარება, რომელიც დიოკლეტიანეს და მისი რამოდენიმე თანამმართველის მეფობის პერიოდმა მიაყენეს ქრისტიანებს. ის დევნა, ის ტანჯვა და მოწამეობრივი აღსასრული მრავალთათვის. და ამგვარად წმინდა ნინოს მოსვლა საქართველოში ამ ახალგაზრდა ქალწულისა გახდა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ერის მოქცევის დასაბამი და გახდა რაც თავარია ახალი ეპოქის, ქრისტიანული ეპოქის დასაწყისი ჩვენი ერისათვის. როგორც აღწერილი არის ქართლის ცხოვრებაში და წმინდა ნინოს ცხოვრებაში, საქართველოში მას საკმაოდ ესეთი ფუნდამენტალური, ასე რომ ვთქვათ, კერპთაყვანისმცემლობა დახვდა. წირავდნენ კერპებს პატარა ბავშვებსაც. ანუ ადამიანური შეწირვა მის მიღებული იყო და თავად ჩვენი მეფე დედოფალი მირიან და ნანა კერპთაყვანისმცემლები იყვნენ და მეფე მირიანს
წმინდა ნინოს დაღუპვა და მისი მოკვლაც კი ჰქონდა განზრახული. მაგრამ ღვთის ძალა ინება რომ ამ ახალგაზრდა და სუსტი ქალწულის ხელით მომხდარიყო დიდი საქმე ქართველთა ერის მოქცევისა და 326 წელს იცით რომ ეს არის თარიღი საქართველოს მოქცევისა, ანუ როდესაც სამეფო ოჯახმა მიიღო ქრისტიანობა, მიიღეს მცხეთელი მოსახლეობის უმეტესობა და დაიწყო საყოველთაო მოქცევა საქართველოსი. და სრულიად ესეთი საინტერესო და მნიშვნელოვანი მოვლენა არის, იმიტომ რომ 313 წელს მილანის ედიქტი იყო გამოცემული იმპერატორ კონსტანტინე დიდის მიერ, რომელმაც ქრისტიანობამ გაუთანასწორა რომის იმპერიის დანარჩენ რელიგიებს. ოფიციალურ რელიგიად გახდა, ერთ-ერთ ოფიციალურ რელიგიად რომის იმპერიისათვის სრულიად მისაღები იყო სხვადასხვა ტიპის რელიგიების არსებობა მისი იმპერიის ფარგლებში. საქართველოსათვის კი დაიწყო ისტორია როგორც ქრისტიანული ქვეყნისა. ქრისტიანობა არათუ გახდა თანასწორი, არამედ ქრისტიანობა გახდა საყოველთაო სარწმუნოება ჩვენი წინაპრებისა. და რა მოგვიდანა ჩვენ ქრისტიანობამ, თუ ჩვენ კარგად დავფიქრდებით, ნახავთ თუ რამოდენად ცვლილება მოხდა ქართველ ერში და ქართულ სახელმწიფოში, ცნობიერებაში ადამიანებისა. პირველ რიგში თავად მცნება, აბსოლუტურად სხვაგვარი გაგება ადამიანთა შორის ურთიერთობისა ღმერთსა და ადამიანს შორის, ადამიანსა და სამყაროს შორის, მოგვცა მცნება სიყვარულისა და ერთობისა. ყველაზე განვითარებულ იმპერიაში იმ დროისათვის, რომის იმპერიაში, რომელშიც ღირსებები ფასობდა და საზოგადოება ამ ღირსებებს კიდევაც აფასებდა, ამ იმპერიაში გლახაკების და დამდობილების მიმართ იყო ძალზე ნეიტრალური დამოკიდებულება და რაც გულისხმობ, როცა ამას ვამბობ, რომის საზოგადოება არ თვლიდა ვალდებულად თავს, რომ უნდა ეზრუნათ გლახაკთათვის და დამდობილთათვის. გლახაკები ჩვეულებრივად იყვნენ ქალაქებში, სოფლებში, ცხოვრობდნენ, სრულებით მისაღები იყო რომაელთათვის მათხოვრების და უკიდურეს სიღარიბეში მყოფი ადამიანების ხილვა. დავდომილთათვის ხშირად დავდომილებს ქალაქის გარეთ გაიყვანდნენ, ვინც იყო მძიმე დამამყოფი და იქ ტოვებდნენ და ესე ვთქვათ ეძლეოდათ ისეთი საშუალება, რომ შვიდად მიცვალებოდნენ, არავინ არ ზრუნავდა მათზე საგანგებოდ. და ყველაზე მეტი რაც შესაძლებელია გაეკეთებინა საზოგადოებას და თქვათ იმპერატორს, ეს იყო ის, რომ და რომელიღაც დღესასწაულზე, ანუ რაღაცა თქვათ მორიგეობით რიგდებოდა პური და რაღაცა საკვები.
და სხვა არაფერი. ქრისტიანობამ აბსოლუტურად შეცვალა ეს დამოკიდებულება. თავიდანვე შეცვალა, როგორც მოგახსენეთ, ჯერ კიდევ მოციქულთა დროიდან, როდესაც გახდა ქრისტიანთა კრებულის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საქმიანობად მათი ზრუნვა დავდომილებზე, ღატაკებზე, ხრივებზე, ობლებზე. ამას სპეციალურად ეკლესიაში ამ სახურებისათვის განწესებული ადამიანები აღასრულებდნენ. დიაკონები, დედაკაცი, დიაკონისები და შეცვალა დამოკიდებულება ადამიანთა შორის. ის რომ ადამიანები ერთმანეთისათვის უნდა იყვნენ ურთიერთსიმძიმის ტვირთველნი და არა ის რომ მხოლოდ მე ესე ვთქვათ, ჩემი კეთილშობილური ხასიათიდან ან მისწრაფებებიდან ან ღირსებებიდან ჩემს გვერდით ვითმენდე ნაკლოვან არასრულყოფილ ადამიანს. არა მოთმინების ცნება, არამედ სიყვარულის ცნება კაცთა შორის ურთიერთობისა. ეს მოიტანა ქრისტიანობამ. და ამან ყოველივე და კიდევ მრავალი ის ქალის მიმართ დამოკიდებულება შეიცვალა აბსოლუტურად. თქვენ მოგეხსენებათ, რომ დღესაც არის ზოგიერთი რელიგია, სადაც ქალის სადმი დამოკიდებულება, ესე ვთქვათ, ძალზე დაბალ თეოლოგიურ ცნებათა შორის განიხილება. ანუ თვითონ სწავლება არის ამგვარი და ქრისტიანობამ შეცვალა და ბრძანა, რომ ქრისტიანობაში არ არის არც დიდებული, არც მეფე, არც გლახმონა, არც დიდარი, არც გლახაკი, არც ეროვნული ნიშნით ვიღაცა რომის მოქალაქე და თქვათ შეიძლება ბარბაროსი, როგორც ამ დროს განიხილავდნენ იმპერიაში, არც მამაკაცი და არც დედაკაცი. იმიტომ რომ ღვთის მადლი ყველასათვის ერთნაირად მოქმედებს, რომ ეკლესიაში ყველა ერთად დგას, კი იყო საქალებო ნაწილი ტაძრებში ადრეულ ქრისტიანთა შორის, მაგრამ ეს იმიტომ კი არ იყო, რომ ქალი რაღაც ესე ვთქვათ ცალკე უნდა მდგარიყო, იმიტომ რომ ის მამაკაცის გვერდით დგომის ღირსი არ არის, ამტოლი არ არის. არა, იმიტომ იყო, რომ მაქსიმალური კონცენტრაცია ყოფილიყო ლოცვაზე, რომ ქალს ასე ვთქვათ მამაკაცის ყურადღება არ მიეპყრო რაღაცნაირად და ესე ვთქვათ ქალები ცალკე იდნენ თავიანთ ჯგუფში. აი მხოლოდ ეს იყო, ანუ ესეთი სიწმინდის მაქსიმალური კონცენტრაციისა ღმერთთან ურთიერთობისას, აი ამას ემსახურებოდა ეს წესი და არანაირად იმ კრინობით დამოკიდებულებას. და აი ამგვარად შეიცვალა ცნობიერება კაცობრიობისა და აი ეს ჰუმანისტური იდეები, რომელიც დღეს ესე ვთქვათ ჩვენ გვესმის ყველა ტელერადიო საშუალებიდან და ამაზე საუბრობენ პოლიტიკოსები, არასამთავრობოები და მამანდი, ესე იგი ეს იდეები ყველაფერი ქრისტიანობის წიაღში არის ნაშობი, წმინდა სახარებიდან ამომავალი არის, ქრისტეს ცნებებიდან არის გარდამომავალი და ქრისტეს გარეშე ეს ცნებები ყოველთვის დაკრინებული იქნება, იმიტომ რომ ქრისტეს გარეშე ჭეშმარიტი სიყვარული შეუძლებელი არის. ჭეშმარიტი სიყვარული კიდე ადამიანისაგან მოითხოვს თავგანწირვას. მოთმინება, ესეთ სიყვარულის ერთ-ერთი ცნებაა. მოთმინება, მაგალითისათვის ვამბობ, არ მოითხოვს საკუთარი ეგოიზმის უარყოფას, არ მოითხოვს საკუთარ თავზე მუშაობას,
დაძალება საკუთარი თავისა და თუ მოთმინებას ქრისტეს გარეშე, ღვთის ძალის შეწევნის გარეშე შენ ცდილობ, ადრე თუ გვიან შენი მოთმინება ამოიწურება, ან აფეთქდები, ან ასეთ რამეს იტყვი, სამართლიანობას მოითხოვ. აი სამართლიანობას მოითხოვ, ვიტყვი რომ იცით მე დავიღალე უკვე ამდენი უსამართლობით ან ამდენი არასწორი დამოკიდებულებით და ქრისტეში მოთმინება საზღვარი არ აქვს და სამართალსაც არ ეძებს ადამიანი. ჭეშმარიტი ქრისტიანი სამართალსაც არ ეძებს, იმიტომ რომ ღვთის წინაშე სამართლიანობის ცნება კი არ არის პირველი. მის წინაშე პირველი არის ცნება სიყვარულისა. ცნება კაცთა შორის მშვიდობისა. აი ეს ცნება არის პირველი. და აი ამგვარად შეცვალა ქრისტიანობამ ჩვენი წინაპარი და ამგვარად შეცვალა ადამიანთა საზოგადოება. და ეს უნდა დავინახოთ ჩვენ ქრისტეს მიერ სამყაროში. ეს არის ყველაზე მთავარი ჩვენ სარწმუნოებაში. იმიტომ რომ ჩვენი სარწმუნოება ჩვენ ღვთის ნამდვილ ადამიანებად ვამყოფებთ ჩვენ. და ყველაზე ცუდ, ასე ვთქვათ, შემთხვევაში ადამიანის დაცემისა, ადამიანის ასე ვთქვათ რაღაცა შეცდომებისა ქრისტიანობა ადამიანს არ დააკარგვინებს ადამიანურ სახეს. ხელს არ შეუწყობს რომ ადამიანი იქცეს არა ადამიანად, ხეცად და საერთოდ ეშმაკს დაემსგავსოს კიდევ თავის ბოროტებაში. აი ეს მნიშვნელობა გააჩნია წმინდა ნინოს ქადაგებას ჩვენს სამშობლოში, ქადაგებას ჩვენს წინაპრებთან და ამის ერთგულება ფიქრობ დღეს ძალზე მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, ძალზე მნიშვნელოვანი არის ქრისტიანებად წოდებული კრებულისათვის, მნიშვნელოვანია ჩვენი ერისთვის. ყველანაირად, იმიტომ მე არ ვამბობ იმ კულტურულ და ზნეობრივ კიდევ სიმაღლეებზე, რომელზედაც აიყვანა ქრისტიანობა ჩვენი ერი. ამაზე არ ვსაუბრობ კიდევ. უამრავია მთელი ჩვენი კულტურა დგას ქრისტიანულ ფასეულობებზე. მის ფორმებზე, მის სინატიფეზე, ყოველივე ფოლკლორი, არქიტექტურა, ჩვენი ტრადიციები, წესი, ოჯახური გარემო, ჩვენი განათლებულობა უბრალოდ რომელზეც ძალიან მიისწრაფოდა ჩვენი წინაპარი და იძენდა ამ განათლებას. და ამის გარეშე ქრისტეს მიერ საყვარელმა ჩვენ დავკარგავთ ყველაზე მთავარს. ჩვენ შეიძლება კიდევაც ვიყვეთ კულტურული ქცევის და სოციალური დამოკიდებულებების საზოგადოება, განათლებული საზოგადოება, მაგრამ ყველაზე მთავარი რამაც საზოგადოება ერთმანეთისათვის ძვირფასი უნდა გახადოს, სიყვარული. ადამიანები უნდა შეაკავშიროს უწყვეტად. აი ეს არ გვექნება ჩვენ. ამას სწავლა ჭირდება. ამას სწავლა არა მხოლოდ წაკითხული
ცნებით, არამედ მისი განხორციელებით. მისი განხორციელებით. ჩვენს ყოველდღიურობაში. და ის არასრულყოფილება და თქვა ადამიანური ბუნების სისუსტე ღვთისათვის საკმაოდ კარგად არის ცნობილი, რომელიც ხელს უშლის ადამიანს საკუთარ თავში რომ ყველაზე საუკეთესო თვისებები წარმოაჩინოს. თვისებები საუკეთესო, იმიტომ კი არა რომ ვიღაცაზე უკეთესი არა, იმიტომ რომ ერთმანეთი გავახაროთ ადამიანებმა. ამიტომ და არა იმიტომ რომ მე ვიღაცაზე უკეთეს, თუ მე კარგი ვარ, მე ვიღაცაზე უკეთესი ვარ. ეს არ არის ასე. ეს სიკარგე მე მჭირდება იმისათვის, რომ მეორე ადამიანი გავახარო. და არა იმის გამო, რომ მე კმაყოფილი ვიყო და საკუთარი თავს, ესე იგი, პორტრეტები დაუწერო და ესე ვთქვათ, საგალობლები შეუხდა. ამისათვის არის ეს სიკარგე აუცილებლად ადამიანების და ის რაც გვიშლის ჩვენ ხელს ამაში, ჩვენი სისუსტე, ბუნების დაცემულობა ღვთისთვის არის ცნობილი, მაგრამ ღმერთი ჩვენ გვეუბნება, რომ მე ვარ გზა და მე ვარ ჭეშმარიტებაო და თუ ამ გზაზე გავართ ჩვენ ღმერთთან ერთად, ქრისტესთან ერთად და მივდივართ ღვთისაკენ კვლავ, უფალი ჩვენ ვაძლევს ყოველთვის საშუალებას, რომ შეცდომა გამოვასწოროთ, რაღაცა დანაშაული ვაღიაროთ, შევინაროთ, შევცვალოთ ის, რაც არასწორი გავაკეთეთ, შევცვალოთ ის, რაც არის ჩვენში არასწორი და ამგვარად ყველა ერთად შევქმნათ საზოგადოება, რომელშიც იქნება სიხარული უფრო მეტი. აი დღეს ასეთი სიტყვები იყო საკითხებაში, ნუ შეწტუნდება გული თქვენი და ნუ შეგეშინდებათ. აი უფალი სულ ამას გვეუბნება, რომ ნუ გვეშინია. ცხოვრების სიმძიმის, სირთულეების, ბრძანებს, რომ ცხოვრებას თავად მოაქვს სირთულეები და საცტურებიო, მაგრამ ნუ გეშინია, რამე თუ მე მიძლევია სოფლისაო. აი ეს არასრულყოფილება ადამიანებისა, ამის გადალახვა შესაძლებელია ქრისტესთან ერთად და არ უნდა გვეშინოდეს. შეიძლება რთული გვეჩვენებოდეს, შეიძლება მტკივნეული იყოს, როგორც ზემოთ ვახსენე მოთმინებას, ტკივილიანია, როცა ითმენ. თუნდაც შენ შვილს რომ უთმენ რაღაცა მის არასწორს, მიუხედავად რომ იმისა ხო ძალიან მიყვარს და ისიც გტკივაა, მაგრამ ითმენ, იმედით ითმენ, იმიტომ რომ გიყვარს და არ უნდა შეგვეშინდეს ჩვენ. ამგვარად საკუთარი თავის შეცვლისა. იმიტომ რომ თუ ამას გავაკეთებთ ღვთისათვის და გავაკეთებთ ერთმანეთისთვის, მაშინ ღვთის სიხარული მუდმივად იქნება ჩვენთან და გაცილებით მეტი იქნება სიხარული და სიკეთე, ვიდრე შური, მტრობა, სიძულვილი, ურთიერთ დაკნინება, დაცინვა, განკითხვა, რომლითაც დღეს ყველანი ვართ შეწუხებულები, ყველანი შეწუხებულები ვართ, მაგრამ ყველა ამას ვაკეთებთ. ყველა ამას ვაკეთებთ. და გამოსავალსაც ვერ ხედავ.
გამოსავალი კი არის ღმერთში მის სიტყვის გულწრფელად აღსრულებაში. აი ეს მომიტანა ჩვენ წმინდა ნინოს გადაგება. ჩვენ ერთს მოვუტანა, ჩვენს ქვეყანას მოვუტანა. ამაში არის ბედნიერებაც და სიკეთეც. ამაში არის სიძლიერიც. იმიტომ რომ გაცილებით უფრო მეტი ძალა ჭირდება იმას, რომ ადამიანს აპატიო, ვიდრე იმას, რომ როგორც შენ ესე ვთქვათ, თვლი მიაგო მას საკადრისი. ამაშია ჭეშმარიტი სიძლიერე. ამიტომაც იყვნენ ქრისტიანები ძლიერები. მერთმა დაგოც ქრისტეს მიერ საყვარელი. მერთმა ინებოს რომ წმინდა ნინოს მეოხებით ისი ლოცვი კვლავაც მოექცეს ქართველი ერი და ქრისტიანობის ჭეშმარიტი სული დამკვიდრდეს ჩვენ შორის და ჩვენში აც და მარადის და უგუნეთი უგუნისამდე. ამინ. Давал здрасте.